მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო ტელე და ყვერე მაყურებლებო. დღეს მე ნისკარტა თენგიზ ბრაზიანი გასწავლ თუ როგორ უნდა ჩავაგდოთ Redux GTA 5-ში, Steam-ზე და Epic Games-ზე. დავიწყოთ. შევდივართ download-ებში, ვინც ოკუპანტია ზაგრუსკებში. შემდეგ ვპოულობთ GTA 5-ის ფაილს, main ფაილს. ამის პოვნა კი და შეგიძლიათ ესე. დაწერეთ Grand Theft Auto ვერ იპოვა, ყლეს დაიგიდეთ. შემდეგ ვრთავთ ჩვენ Redux, შევდივართ ჩვენ Redux-ში და ვუყურებთ ამ ორ ფაილს. ამ ორ ფაილს გადავიტანთ GTA 5-ში. როდესაც ჩვენ სრულყოფილად გადავიტანეთ GTA 5-ში, ვთიშავთ თამაშს და ვამეორებთ. ეხლა უკვე ჩვენ სრულყოფილად გვაქვს Redux-ი. შევდივართ ჩვენ ძვირფას სერვერზე და ვამოწმებთ ამას. მოკლედ, ჩვენო ძვირფას საზოგადოებამ, როდესაც ჩვენ შევედით უნიტერპეზე, უნდა ჩავწეროთ ჩვენი პაროლი. შესვლა, თამაშის დაწყება, გასვლის ადგილი. თავიდან შესვლის დროს ბაგებს დაინახავთ, მაგრამ არ შეგეშინდეთ, რადგან Redux-ი არის მასეთი. ჩვენ რომ შევდივართ ჩვენ ძვირფას თამაშში, ჯერ ვჩნდებით დედამიწის პირთვში, ხოლო მერე ვჩნდებით დედამიწის ზედაპირზე. მზად არის. ჩვენი Redux-ის ჩაგდებულია. ეს ჩვენი Redux-ის მაფი. სილამაზე, ეს ჩვენი ამინდი. სიბრწყინვალე. მოკლედ, ამ ვიდეოს შედეგი ის არის, რომ ჩვენი Redux-ი უმალვედ ჩავარდა. ამიტომაც შეგიძლიათ მეტი ვიდეო GTA 5-თან დაკავშირებით იხილოთ ჩვენ YouTube არხზე. მოვალ შეხვედრამდე.